ეს კოდი დიდი რამდენიმე თვეა იწერება რა, ღამის ერთ წელია და ვერ არის ისეთი როგორც მინდოდა, თუმცა ნათლია ყავს. ქალბატონი ია გორგიშვილი ბიბკამ მან დაარქვა და ეროვნული ბიბლიოთეკის აი მეგზურვის მისი სლოგანია თუ რა ქვია აღწერობა. ძალიან რთული მექანიზმი აქვს და რამდენიმე პროექტის გაერთიანებიდან მიიღება და ძალიან გამიჭირდა და ჯერჯერობით ესაა ახლა თუ მართლა იქ დიზაინზე ნაკლებად ვაკეთე, მაგრამ მთავარი იყო რა მინდოდა გამეკეთებინა, იცით ყურეთ. აი ახლა მაგალითად ეს რომ ავკრიფო, აი პირდაპირ ვაკრიფო, ეს კითხვა არის. ჩავაშინეთ მოკლედ რამდენიმე კითხვას და ყველა ცნობილ კითხვებს და გამოვა და აი მე აჭერა მასთან და გამოვა კატალოგი. კატალოგს აღაგებ. აბა ბატონო და ჩასვათ, მაგრამ წარმოვიდგინეთ თუ თქვენ აქ ყველა ხო არ არის, თქვენ დაგებადათ მაგალითად დაგებადათ კითხვა მაგალითად რომელ საათზე ვიწყებთ მუშაობას. აი მაგალითად და ანუ არა არ ვთქვათ. გავაგზავნე, ნახეთ რას აკეთებს. დაწერთ რომ ბოდიში ეს პასუხი არ მაქვს ჩემს ბაზაში, მაგრამ შეგვიძლია დაგეხმაროთ ძიებაში და აი წარმოვიდგინეთ ახლა შევიდეთ აქა და გამოვა ახლა როგორც მოქალაქე. ბუნებრივია, ახლა არ ვიცი ასე რო ავკრიფოთ რას ისამს. ხო, ნუ არ არის. მაგრამ ვთქვათ დამეწერა აქ ეს ხო ლექსიკონის გაკეთებული იყო. აქ დაწერეთ მაგალითად მასწავლებელი. მასწავლებელი რო დავწეროთ, მაშინ რას ისამს საინტერესოა რა დაარწმუნოთ რო. აი ეს რა თქმა უნდა შით არა, ეგ ერთ კითხვა მაქვს შით და მე ვაჭეროთ ახლა ამას. აი ნახე მასწავლებელი. ნახე ეს რა ხო რა გამოვიტანე. აი მასწავლებელი ავას ნახეთ აქ მიაჭერეთ ხელი. ავიწე და მოკლედ ის გამიგე ეს და კიდე ერთხელ ჩემს კოლეგას ქალბატონ ია გორგიშველს და კიდევ გავიწევით წინ რა მოკლედ რა. შემიძლია ეს ვთქვათ დავამახსოვრებინო ის კითხვები რომელიც იყო და მერე მაგაზეც ვფიქრებ თუ შეუძლია შენახვის ბაზა თუ აქვს ან ამ ბაზას შევაგროვებ და ჩაუშენებ. მოკლედ ბევრი საწვალებელი ამბავია, მაგრამ ისეთი საინტერესოა ის დიზაინს შეიძლება ფონი მოვშალოთ. მოკლედ ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, მთავარია იყოს დაიხარეთ.